მართო ჯგუფში დროებითი მმართველობა უკვე ოფიციალურად შეწყვიტა საქალაქო სასამართლოში პროცესი ცოტა ხნის წინ დასრულდა. ფაქტობრივად მოხსნილია ყადაღაც. ახლა მხოლოდ ფორმალური პროცესი რჩება. ანუ აღსრულების ბიურომ ყადაღის მოხსნის შესახებ განცხადება უნდა დაწეროს, რის შემდეგაც ყადაღა უკვე ავტომატურად იხსნება. აღსრულების ბიუროს წარმომადგენელმა უკვე დატოვა სასამართლო და შესაბამისი განცხადების მოსამზადებლად სამსახურში წავიდა. Იმედა დასალია ჩაგორთვება ახლა საქალაქო სასამართლოდან, იმედა რა ხდებოდა დღევანდელ პროცესზე და ხომ არ მოიხსნა ამ დროისთვის უკვე ოფიციალურად ყადაღა ქართულ ჯგუფზე. თანდა ყადაღა ჯერჯერობით არ არის მოხსნილი, თუმცა გიდასტურებ, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებით ქართულ ჯგუფზე, მათ შორის ქართულ ბანკზე, ბანკში ოფიციალურად შეწყდა დროებითი იძულებითი მმართველობა. შემდეგი პროცესი ეს არის სასამართლოს განჩინებას ელოდებიან აღმასრულებლები, რის შემდეგაც აღმასრულებელი ირაკლი ხვედელიძე დაწერს განცხადებას და უკვე ამის შემდეგ ხდება ოფიციალურად ყადაღის მოხსნა. გამომდინარე იქიდან, რომ ბიძინა ივანიშვილმა სრულად გადაიხადა დაკისრებული ადმინისტრაციული სახდელი საახსრულებო ბიუროს, სასამართლოს მიმართა შუამდგომლობით მიმართა იძულებითი მმართველობის შეწყვეტის თაობაზე. სასამართლომ აღნიშნული შუამდგომლობა დააკმაყოფილა და შეწყვეტილია საქციო საზოგადოება ქართულ ჯგუფის და საქციო საზოგადოება პროგრეს ბანკში იძულებითი მმართველის მოქმედებები. გამომდინარე იქიდან, რომ ხარეები ვეთანხმებით აღნიშნულ გადაწყვეტილებას, წერილობით ავიღეთ ვალდებულება, რომ აღნიშნულს არ გავასაჭირებთ, სასამართლო გადაწყვეტილება ძალაში შევიდა გამოცხადების მომენტიდან. საახსრულებო ბიურო დაახლოებით 20 წუთში ელოდება სასამართლოს განჩინებას ფოსტით, რის შემდეგაც უკვე ირაკლი ხვედელიძე დაწერს განცხადებას და ოფიციალურად ყადაღაც მოიხსნება ქართულ ჯგუფზე, ქართულ ბანკზე და მათ შორის იმ ფონებაზე, რომელიც ქართულ ჯგუფი ფლობს. ეს იყო იმედა დარსალია, რომელიც საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით საუბრობდა პირდაპირ.